كلنا بدي أغنيش لو زين تكتو زامو كده بو بيصار تجلس أو تجلس تاف إسرائيل شو تزين بقالة كونسرت في يرسلم شيء غاي ما تدري ما إكسيا تسيس كماري إسرائيل بدم كاتو خاو تكتو زامو كده بو بيصار تجلس غير إسرائيل إسرائيل بدم بس نقول تكتو ما
ავსტალიანი ის მომავალ. მონაწილეობა ქართულმა სიმღერამ ქართულებრაულ ექსში განსაკუთრებული ოვაციები გამოიწვია. თითოეული მათგანი ორ ეს შორის მრავალ საუკუნოვანი მეგობრობაზე საუბრობდა. ეს ასე სასიამო დაუვიწყარი საღა მოიყო ნამდვილად მე მეტრის სამაგით ამტახვის მივიდა და ფოყოდით შეიძლება ასეთი გადაცემები რაცა ფარგაცოსა და ისრაელის მსკისე მეგობრებო შეიძლება უფრო მსკისე კავშირი წარუდგება ამერიკალია სამაცნობე ვარიფრასი ასეთი ხამო არ ყოფილა არასდროს პირველია და ასეთი წელიწადი კიდე მრავალჯერ გრანდიოზული გალა კონცერტი გვიან ღამით საქართველოსა და ისრაელის ჰიმნებით დასრულდა.